The Chakachas. The Chakachas, Jungle Fever. როდესაც Jungle Fever 1971 წელს ეთერში გავიდა, მსმენელებმა არ იცოდნენ რა ეფიქრათ. ბელგიური სტუდიური ჯგუფის მიერ შესრულებული ინსტრუმენტული ლათინური სოულის გრუვი უვნევლად ჟღერდა მანამ, სანამ კვნესა არ დაიწყო. ხალისიანი რიტმული ქოშინი, რამაც რადიოების ხელმძღვანელებს სახე აუწითლა. BBC-ｍ ის სწრაფად აკრძალა როგორც ზედმეტად მინიშნებითი, მაგრამ ამ დროისთვის ის უკვე Billboard-ის ცხელი ასეულის ტოპ 10-ში იყო შესული და მილიონზე მეტი ასლი ჰქონდა გაყიდული. ზოგიერთმა კრიტიკოსმა მას აუდიო უხამსობა უწოდა. ზოგი კი აქებდა მის გაბედულ ფანკისა და ეროტიკულობის შერწყმას. ამ ყველაფერმა სიმღერას უფრო მეტი პოპულარობა შესძინა. დიჯეები ბუტლეგურ ასლებს უკრავდნენ. აშშ-ს აუდიტორია ვერ ძღებოდა მისი ენერგიისგან. The Chakachas ლათინური და ჯაზ მუსიკოსების კოლექტივს ბელგიიდან სხვა ჰიტი აღარ შეუქმნია, მაგრამ Jungle Fever იქცა.